მოდი ახლა ვნახოთ რა ხდება, როცა ერთმანეთთან რეაქციაში შედის ძლიერი მჟავა და ძლიერი ფუძე. H2 არის ძლიერი მჟავა და ეს არის ძლიერი ფუძე. ხო? ვიცით, რას გვაძლევს ძლიერი მჟავა და ძლიერი ფუძე, ხო? ძლიერი მჟავა გასცემს თავისუფლად წყალბადს და ეს შედეგად დაგვიტოვებს ქლორის ანიონს და ამ დროს ნატრიუმოვაშიდან უნდა დაგვრჩეს, ანუ ფუძედან უნდა დაგვრჩეს ნატრიუმი, დადებითი და ჰიდროქსიდი უარყოფით. ხა? ახლა შედეგად რას მივიღებთ? Ну, ხედავთ რომ ამათგან აშკარად წყალბადი და ჰიდროქსიდი მოგცემს წყალს. ესე იგი ერთი პროდუქტი ამისგან, როცა ძლიერი მჟავა და ძლიერი ფუძე შედის რეაქციაში, არის წყალი და დარჩენილი არის ნატრიუმი და ქლორი, ნატრიუმის კატიონი და ქლორის ანიონი. შესაბამისად, დაგვრჩა ნატრიუმ ქლორი. ესე იგი, როცა გვაქვს ძლიერი მჟავა და გვაქვს ძლიერი ფუძე, მივიღეთ შედეგად პროდუქტად წყალი და მივიღეთ მარილი. ახლა მოდი ვნახოთ, როგორი ქცევა მარილი, რომელიც გახსნილი არის წყალში, ხო? ანუ AQ, aqueous, ანუ წყალში გახსნილი, გვაძლევს ნატრიუმის კათიონებს და გვაძლევს ქლორის ანიონებს და ვნახოთ, როგორ იქცევა წყლის მოლეკულასთან ნატრიუმი და ქლორი. ნატრიუმი საერთოდ არ შედის წყლის მოლეკულასთან, ანუ ჯერ პირველ რიგში გავიხსენოთ, რომ pH-ი წყლის pH-ი არის 7, ხო? ახლა ნატრიუმის ატომი საერთოდ არ შედის, არაფერს არ ცვლის, მოკლედ არ შედის რეაქციაში წყლის მოლეკულასთან, ასე რომ ტოვებს იგივეს, ანუ ეს გავიაროთ და შეიძლება ვიფიქროთ ქლორზე, რომ აი ახლა ქლორი მოიქცევა ფუძედ და წაართმევს წყლის მოლეკულას წყალბადს, მაგრამ გავიხსენოთ, რომ ქლორი მინუსი არის H-ქლორის შესაბამისი შეუღლებული ფუძე. H-ქლორი არის ძლიერი მჟავა და რაც უფრო და ძალიან ძლიერი მჟავა და რაც უფრო ძლიერი მჟავა გვაქვს, მით უფრო სუსტი არის შესაბამისი შეუღლებული ფუძე, ხა? შესაბამისად ქლორი დიდად არაფერს აკეთებს, ანუ პრაქტიკულად არ ცვლის ვითარებას, არაფერს არ ართმევს. მე ანუ კარგი მიახლოებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ ხდება ეს და შესაბამისად აღმოჩნდება, რომ წყლის pH-ი არის 7. ესე იგი, როცა ძლიერი მჟავა და ძლიერი ფუძე შედის ერთმანეთთან რეაქციაში, ვიღებთ, ну, წყალს და მარილს და პრაქტიკულად უცვლელს ტოვებს ეს წყლის pH-ს, ანუ ნეიტრალური გამოდის ამ კუთხით საბოლოო ჯამში ხსნარი. ესე იგი, აქ ჩვენ პრაქტიკულად ვნახეთ, რომ ხდება განეიტრალება, ხო, ერთმანეთს ანეიტრალებენ ძლიერი მჟავა და ძლიერი ფუძე და საბოლოოდ ვიღებთ ნეიტრალურ ხსნარს. არც ფუძე ბუნება აქვს, ანუ იგივე ტუტე უნდა თქვა ხოლმე პრინციპში ჯობს და არც მჟავა ბუნება. Ну, ტუტე გახსოვთ, იმედია რომ არის წყალში ხსნადი ფუძე, ხო? და როცა ხსნარს აქვს ფუძე ბუნება, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ტუტე ბუნება აქვს. და ახლა მოდი გავარჩიოთ შემთხვევა, სადაც გვაქვს სუსტი მჟავა და გვაქვს ძლიერი ფუძე. ნახოთ ამ შემთხვევაში როგორი ხსნარი მიიღება. ვიცით, რომ ეს ფუძე მოქცემს ისევ ნატრიუმის კატიონებს და ჰიდროქსიდს, ხო? და შედეგად რას მივიღებთ? Ну, ისევ ვიღებთ წყალს პლუს. ეხლა, რადგან ვამბობთ, რომ ეს არის ძლიერი ფუძე, ეს ფუძე მიიერთებს, ანუ ეს სუსტი მჟავა გასცემს და ეს ფუძე მიიერთებს აი ამ წყალბადს და შესაბამისად წყალბადი აღარ აქვს ამ ძმარ მჟავას, ეს არის ძმარ მჟავა და გვრჩება აცეტატი და ნატრიუმის კატიონი, ხო? კარგი, ეხლა მივიღეთ ასეთი მარილი. მარილი, რომელიც მიღებული არის სუსტი მჟავას და ძლიერი ფუძის წყალში გახსნით, ხო? ახლა მოდი ვნახოთ ეს რას გააკეთებს. Ну, ვიცით რომ თვითონ ნატრიუმის კატიონები არ შედიან წყალთან რეაქციაში, მაგრამ აცეტატის იონები, აცეტატის ანიონები შევლენ. ასე რომ გვექნება CH3COO- და წყალი. და რას იზამს ახლა ეს? რას მივიღებთ ამ შემთხვევაში? Ну, რადგან ახლა მიღებული გვაქვს აცეტატი, აცეტატი მოიქცევა როგორც ძლიერი ფუძე, ხო, იმიტომ რომ ეს არის შეუღლებული ფუძე სუსტი მჟავის და შესაბამისად წყალს წაართმევს წყალბადს, მივიღებთ ისევ ძმარ მჟავას და მივიღებთ ჰიდროქსიდს. ესე იგი, რა გამოვიდა საბოლოო ჯამში? გამოვიდა, რომ ამ შემთხვევაში აიწია ჰიდროქსიდის კონცენტრაცია, ხო? ანუ გაიზარდა ჰიდროქსიდის კონცენტრაცია, რაც გულისხმობს იმას, რომ გაიზარდა pH. ანუ pH-ი ახლა არის მეტი ვიდრე 7. ესე იგი, როცა გვაქვს სუსტი მჟავა და ძლიერი ფუძე გახსნილი წყალში, ამ შემთხვევაში ვიღებთ ტუტე ხსნარს. ანუ ვიღებთ ხსნარს, რომელსაც აქვს გამოკვეთილი ტუტე ბუნება, ანუ ფუძე ბუნება, ხო? pH-ი არის 7-ზე მეტი, ნეიტრალური უკვე აღარ არის. და მოდი ახლა ბარემ განვიხილოთ პირიქით ძლიერი მჟავა, H-ქლორი ამ შემთხვევაში და სუსტი ფუძე. ესე იგი, გვაქვს H-ქლორი, რომელიც მოქცემს
წყალბადს, ან პროტონებს პრაქტიკულად და მოგცემს ქლორს და გვაქვს NH3, ანუ ამიაკი. Ну, ამ შემთხვევაში რა მოხდება? ისე იგი, ისე გვექნება Bronsted-Lowry-ის მჟავა, რომელიც გასცემს პროტონს და ამ პროტონს მიიღებს ამიაკი, გადაიქცევა ამონიუმად, ესე იგი გვექნება NH4+ და მასთან იონურად იმოქმედებს ქლორის კათიონი. ახლა, ქლორზე ვიცით უკვე გავარჩიეთ, რომ წყალთან დიდად არ შევა რეაქციაში, არაფერს იზამს, მაგრამ ამონიუმი შევა და გვექნება ასეთი ვითარება. გვაქვს NH4+ და გვაქვს წყალი და რა მოხდება შედეგად? გასცემს, ანუ ეხლა ამ შემთხვევაში NH4+ რა არის? ეს არის უკვე ამიაკი ხომ იყო ფუძე, თან სუსტი. ახლა ეს არის მისი შეუღლებელი მჟავა, რომელიც იქნება ძლიერი მჟავა, ხო? შესაბამისად გასცემს წყალბადს, გვექნება დაგვრჩება აქეთ ისევ ამიაკი და მიიღებს წყალი, ჟანგბადს კი არა, წყალბადს უნდა მეთქვა, მიიღებს წყალი ამ პროტონს პრაქტიკულად და გვექნება H3O+, ანუ ჰიდრონიუმი. Практикулад ეს არის ჩვენი Bronsted-Lowry-ის მჟავა და ეს არის Bronsted-Lowry-ის ფუძე, ხო? და ზოგადად წყალბადს და პროტონს რომ ვიძახი ერთმანეთში, რომ ვცვლი მაგათ. წყალბადი არის პროტონი ერთი ელექტრონით, ხო? უბრალოდ ამ შემთხვევაში ელექტრონის გარეშე გასცემს წყალბადს და პრაქტიკულად პროტონს გასცემს, ამიტომ და ხან ერთს ვამობ, ხან მეორეს, მაგრამ ნუ მაინც რომ ვიცოდეთ, რას გულისხმობ ხოლმე. პრინციპში ალბათ ისეც იცოდით, მაგრამ რატომღაც ახლა განცდა დამრჩა რომ უნდა მეთქვა ეგ. და შედეგად რა მოხდა? ესე იგი, შედეგად მოხდა ის, რომ ჰიდრონიუმის კონცენტრაცია გაიზარდა, ხო? ანუ გაიზარდა H3O+ის კონცენტრაცია, რაც ნიშნავს, რომ შემცირდა pH. შემცირდა pH, ესე იგი, არ არის pH 7, ნაკლები არის 7-ზე უკვე და ანუ აქედან მივიღეთ, რომ მარილი, რომელიც მიღებული არის ძლიერი მჟავასა და სუსტი ფუძის გახსნით წყალში, გვაძლევს მჟავა ხსნარს.